Ramon, მშვიდობის 19:47-ზე ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. Მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ გვიყურებთ ჩვენს Facebook ვერძე. Radio Ardaidardo emigrantebs კიდევ ერთხელ მოვიკითხავ ჩვენი ეთერის მეშვეობით. Ფიქრობ ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ბოლო აკორდი ჩვენი გადაცემის. Ჩვენი გადაცემის სტუმრები, პროდიუსერი, ყველასათვის ნაცნობი ადამიანი, რომელიც მე პირადად ძალიან მიყვარს და მადლიერი ვარ ზოგადად ამ ადამიანის და წლებია უკვე ჩვენ მეგობრობთ და ასევე თანამშრომლობთ კიდეც მეგობრობასთან ერთად, ბექა ხალათაშვილი და მისი ულამაზესი და უნიჭერესი მეუღლე და მომღერალი, ანუ ოჯახი ხართ ხო წარმოდგენილი, მარი მამისმენაშვილი, მარია. ხოლოდ არასრული შემოდგენა. ხო, ნუ არასრული შემოდგენით იმედი მაქვს შემდგომში რაღაცა ტრიო თი იქნები წარმოდგენილი და რამე სიმღერა ჩაიწერება თქვენს მიერ, ხო? ბექას ახლა როგორი ვოკალური მონაცემები აქვს, მე არ ვიცი და საღამომშვიდობის. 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 ძალიან მიხარია რომ მომიწვიეთ. ძალიან დიდი მადლობა შენ, ჩემო ლამაზო და უნიჭიეროსო გოგო. მადლობა. და ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი მშვენიერაძეს და სრულიად რადიო არდაიდარდოს გუნდს. მე ძალიან მახარებ შენი წარმატებები და მიხარია ის რომ დღეს ახლა დავაპრემიერებ საახალწო სიმღერას, თუმცა რიგში არის ერთი ძალიან მაგარი სიმღერა, უბრალოდ რატომღაც ნუ ახალ წლებთან დაკავშირებით, ეს უფრო თემატური თემატური არის, იმიტომ რომ რაღაცა პოზიტიურად უნდა შევხვდეთ და შემდეგ უკვე ის ძალიან მაგარი პროექტიც აუცილებლად გაჟღერდება ჩვენს ეთერში. ბექა, ეხა გითხარი რა ხდება შენსკენ საინტერესო? პირველ რიგში მოგესალმები ჩემო უსაყვარლესო ადამიანო. მივესალმები ჩვენს ძალიან ბევრ და აურაცხალ რადიო მსმენელს, რადიო არდაიდარდოს მსმენელს. და რა ვიცი, ვემზადებით, განწყობა გვაქვს კარგი, მუშაობთ, სიმღერებს ვაკეთებთ, კლიპზე დავასრულეთ მუშაობა და საახალწლო განწყობა გვაქვს და ასე შემდეგ. ანუ არის ეს საახალწლო განწყობა? ხო, არის, არის. ეხლა იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან კარგი კლიპი გადაიღეთ სიმღერაზე, ნუ ორი სიმღერა ფაქტიურად შეიქმნა, ხო? ისეთი, რომელიც უკვე მზად არის, რომ იხილოს მსმენელმა, მოისმინოს მსმენელმა, იხილოს მაყურებელმა. როგორი წელი იყო? აი მოდით ჯერ შევაჯამოთ 2021 წელი თქვენთვის, თქვენი ოჯახისთვის და იგივე კარიერის მხრივ. საერთო ჯამში რომ შევაჯამოთ ქვეყნისთვის ეს წელი, არც თუ ისე სახარბიელო იყო სამწუხაროდ. აი იგივე 8 ოქტომბერს მომხდარი ტრაგედია და არა მარტო. მაგრამ ვიმედოვნებთ რომ ეს ყველაფერი ცუდი წავა. დავწყებთ და დავიწყებთ კარგი ტალღით, განვეწყობით, ოპტიმიზმით და ყველაფერს რაღაცნაირად დავივიწყებთ და საერთო ჯამში რომ შევაჯამო, არც თუ ისე ძუდი წელი არ იყო, თუ არ ჩავგლით აი ამ რიგ რაღაც სამწუხარო ფაქტებს და მოვლენებს. თუმცა ცხოვრება გრძელდება. კარგი ის არის რომ დავიწყე ახალი სიმღერების შექმნა, დავიწყე აქტიურად გამოსვლა და მოღვაწეობა. ანუ ერთია, როცა ადამიანს აქვს ნიჭი იმისა რომ იმღეროს და სხვის მიერ დაწერილი სიმღერა ესე ემოციურად გადმოგვცეს და შენ შემთხვევაში არის ის ნიჭიც ემატება რო პლუს ქმნი სიმღერებს და ნუ ასე გამოდი, აი უკეთ რო გავაცნო ჩვენს რადიო მსმენელებს, აქვე იმასაც დავამატებ რომ შენ პირველად ხარ ჩვენი გადაცემის და ჩვენი ტალღის სტუმარი. მოდი ყველაფერი დავიწყოთ თავიდან. აი რა ასაკში დაიწყე სიმღერების წერა, თუ გვახსოვს აი ეს პირველი სიმღერა და ვის მოასმენინე, ვის აჩვენე, ვისი აზრი არის შენთვის მნიშვნელოვანი, როცა რაღაცა სიმღერა იწერება? ჩემი პირველი სიმღერა არის რაზეც გადავიღე კლიპი, რომელიც გადამიყვანა ესტან სინჯიკაშვილმა და პირველი, ვისაც მოვესმენინეს თვითონ იდი ამ სიმღერის ციკო, იყო ბექარი. და ნუ ძალიან მოეწონა. ბექარი სერიოზული სახიცის. ძალიან მოეწონა. და ჩავთვალეთ რომ შესაძლო იყოს სტუდიური ვერსიის გაკეთება ამ სიმღერის.
ნუ გამოვიდა რაც გამოვიდა კარგი გამოვიდა ნამდვილად ამას უკვე შემდგომ თქვენი მსმენელი შეაფასებს და ქართული საზოგადოება ძალიან გემოვნებიანი კი ბატონო გეთანხმები და იმედი მაქვს მოეწონებათ მოისმენენ და შემდეგ ანუ მე მაინტერესებს შემდეგი ეთერისთვის შემოვიდა ხო კლიპზე და იმ სიმღერაზე რომელიც პირველად დაწერე ხო როგორც ჩვენ აღნიშნე და ანუ რა საკში დაიწერა მაშინ ეხლა დაწერე პირველად ეხლა გაბედე აი ეხლა არ ყოფილა მცდელობა ნუ მანამდე მცდელობა ყოფილა თუმცა ესე სერიოზულად არ მიფიქრია რა სტუდიაში მივსულიყავი ჩვენ ალბათ ბექამ მოქცა სტიმული მე ესე ვფიქრი არა პირიქით ეს მაძლევს ბევრ საკითხებთან მიმართებაში თუნდაც ამ კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში სტიმულს თავისი დამოკიდებულებით საქმისადმი რატომღაც გავრისკე და მოვინდომე რომ აი ეს სტატუსი მეტვირთა და მგონი გამომივიდა ამას უკვე შემდგომ შეაფასებს ნაყურებელი და მსმენელი კაცო ყველაზე მთავარია კიდე ისეთი გუნდი ყავს გარშემო პროფესიონალები მოდი გუნდზეც ვისაუბროთ კი ბატონო რომლებიც აი მართლა თავის საქმის სუპერ პროფები არიან და მათ მინდა თქვენი ეთერი საშუალებით მადლობა გადავუხადო თითოეულ მათგანს ეხლა არ ჩამოვთვლი იქიდან გამომდინარე რომ სიმღერის პრემიერა კლიპის პრემიერა მოხდება იმედზე გადაცემა პრაიმ შოუში იანვარში შედგება ამ კონკრეტული პროექტის კი ახალი წლების შემდეგ და აი მაშინ ვისაუბრებთ უკვე კონკრეტულად სახელებით და გვარებით იმ უნიჭიერეს ადამიანებს კარგი ეხლა საჩუქდებით ახალ წელს მაშინ ოჰ ახალ წელს ძალიან ესეთი ოხი ხო? არა, ოხი, იმიტომ არ ვთქვი, სადაც ხვდები, მაგის გამო არ ვთქვი, უბრალოდ ეს ახალი წელი მაგასთან დაკავშირებით გამეღიმ. ხო, იცი რა, საახალწლო. არის ერთ-ერთი საუკეთესო დღესასწაული თქვენთვის, აი ახალი წელი თქვენი ოჯახისთვის. არის, მაგრამ უყურე რა ხდება თაკო ჩვენი პროფესიის წარმომადგენლები, იგივე მომღერლები, პროდიუსერები ჩვენ. გარეთ ვართ. ჩვენთვის არის სამუშაო გარემო ეს. ჩვენ ამ დროს არ ვერთობით, აი ვიღაცას შეიძლება ეგონოს, რომ აი ჩვენ ამ დროს ვერთობით, არა, გვაქვს დიდი პასუხისმგებლობა აღებული პროდიუსერებს კონკრეტული ღონისძიებები რომ ჩატარდეს კარგად და მაყურებელი დარჩეს ღონისძიებაზე მოსული მაყურებელი კმაყოფილი და კვირებით ადრე იწყება ძალიან დიდი ნერვების ომი დაგეგმა გაკეთება ყველაფრის აწყობა რასაც უნდა ძალიან დიდი შრომა და ნერვები მომღერლები ძირთადად ვემორჩილები ხო და ბატონ ბეკ ხო არა მარტო მე და ზოგადად პროდიუსერებს ძალიან დიდი ტვირთი გვაქვს ჩვენს ქვეყანაში აღებული იქიდან გამომდინარე რომ და ძალიან დიდ პასუხისმგებლობას ხო რა თქმა უნდა და აი და როგორც პროდიუსერი მე მაინტერესებს მომავალ წელს რამდენად იქნება ბევრი ღონისძიებები და რამდენად გაახარებთ როგორც იმიტომ რომ მოწყურებულია ხო აუცილებლად იმიტომ რომ ამ კოვიდმა ანუ დიდი და პატარა მოდი ვაღიაროთ დაგვანეუროსა აბსოლუტურად და იმედია უკვე რაღაცები არის წინ გადადგმული ნაბიჯი კოვიდსაც დავემშვიდობებით დიდი იმედი მაქვს და ამის გარანტიასაც გვაძლევენ და მე ვფიქრობ მითუმეტეს რეგიონებში მოწყურებულია ადამიანები ღონისძიებებს გართობებს იმიტომ რომ ნეგატივი წელწად ნახევარი ნეგატივის მეტი არაფერი არ ხდება ქვეყანაში ამ კოვიდმა აი თანთკა კაცობრიობა ხო არა მარტო საქართველოში მსოფლიო პანდემია არის ეს და იმედია ყველაფერი ჩაწყნარდება, დაალაგდება და ყველა გავაკეთებთ იმ საქმეს, რაც არის ჩვენი გასაკეთებელი და ამის დიდი იმედი მაქვს და ჩვენი მხრივ, თქვენ მომღელები და ჩვენ პროდიუსერები ვეცდებით ყველანაირად, რომ ეს წელიწად ნახევარი ქართულ საზოგადოებას რაც ქონდათ ნეგატივი ეს გაუქარწყლოთ და გადავავიწყოთ. ხო, ახალი წლებიდან, გაზაფხულიდან მითუმეტეს იგეგმება ძალიან ბევრი ღონისძიებები, თუმცა შენც მოგეხსენება, ძალიან ბევრ ღონისძიებაში უკვე მოიაზრები. სადაც იმღერებ და გამოხვალ, ნუ ჩვენც მაქსიმალურად ვცდილობთ ახლა მე და ჩემი კოლეგა პროდიუსერები, რომ მაქსიმალურად კარგი საქმეები ვაკეთოთ და ხარისხიანი ღონისძიებები ვაკეთოთ. ეს რაც შენც წყურია და მომღელებსაც წყურია და კი ბატონო. აი 21 დეკემბერს სად იქნება ღონისძიება? იგივე თუნდაც აი მარი სად იმღერებს? 21 დეკემბერს არის გურჯაანში კონცერტი, იქ გამოვა მარი და
Andrea Gueleciani's bandi არის წაიყვანს კონცერტი მიყავს ქეთი გომართელს და შემდეგ იქნება DJ. მე მგონი საკმაოდ კარგი საღამო გამოვა რა გურჯაანელებისთვის. Და ეს სიმღერა რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ საახალწო კონცერტზე შესრულება. პირველად საკონცერტოდ გაჟღერდება კი საკონცერტო რადიო პრემიერა რა თქმა უნდა შენთან. Da astres საკონცერტო ხო საკონცერტო პრემიერა კიდე იქნება გურჯაანში. ხო იცი ძალიან კარგიც არის ეს, იმიტომ რომ რადიო ეთერის საშუალებით ახლა ერთი კვირა რჩება ახალ წლამდე, ხალხი უკვე მოისმენს, შეიყვარებს და შემდეგ უკვე საახალწო კონცერტზე სიმღერა რო გაჟღერდება, უკვე ნაცნობი ჰანგები იქნება და მსმენელს უკვე დამაყურებელს ექნება საშუალება იმისა, რომ უკვე შენთან ერთად იმღეროს და როგორი ისტორია აქვს ამ საახალწო სიმღერას, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ. რაც შეეხება ამ საახალწო სიმღერას, დამიწერა ჩემმა უნიჭიერესმა მეგობარმა, მომღერალმა მუსიკოსმა ლევან ყანდიაშვილმა. Ну, ми витане радикалურად განსხვავებული სიმღერა და ну იქ მოხდა ჩხუბი ერთი ამბები. Саат რომელ სტუდიაში? ლევანის სტუდიაში. საერთო ჯამში გადაკეთდა სიმღერა და გამოვიდა ძალიან კარგი. Ану ერთობლივად გადააკეთა? ერთობლივი ნამუშევარი, თუმცა ლევანის ძალიან დიდი დამსახურება ის რაც გამოვიდა. ლექსი, ვისაკეთეს? ლექსი ჩემია. მარიამ კაცარავასთან ჩაიწერა სიმღერა, არანჟი ეკუთვნის მარიამს და ძალიან პოზიტიური, ძალიან კარგი და სახალისო სიმღერა. ჩვენ ჩაიწერა დღეს ვაპრებთ. კი ბატონო, აი ცხელი სიმღერა ეს კახეთში რო ის ისეთი სიმღერა საახალწლო განწყობას გვაქვს. აი ცხელი სიმღერა, აი ესე ვარ მე განაცხადე. სამსათია გადაცემა და ეხა ხაშლების ხსენება გვიდა. თან შენ გახსოვს კახეთში, კახეთის სუფრები იცი? შენ თალბად გახსოვს ჩემი ჭამას, მე იმიტომ გავხდი. იქ იყავი, გადმოცხორებული იყავი. კახეთში ცხოვრობდი ოფიციალურად გახსოვს. აი, კარგია, მე მგონი რომ ეს რეგულაციები იყო და არ იყო კონცერტები ცოტა რაღაცა წონაში დავიკელი ადამიანს და მე მსგავსე. თუმცა ზაფხულში ძალიან მაგარი დრო ვატარებ. წონიანი არიყავი მემაქსო. ზაფხულში. ზაფხულში სხვათაშორის 2 კილოთი მომატებული დაუბრუნდი იმ 4 დღის ფონზე, ასე რომ ცოტა კახეთთან კარგია მეგობრობა, მაგრამ რაღაცა ისე. ოხო, ეხა პაუზები. ოქროს შუალედი უნდა დაიცვა, გენაცვალე. ეგ თუ არ იცი, კახეთის რა ბრალია. გიჟდები მართლა კახეთზე და ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე, ძალიან ბევრი რადიო მსმენელი გვია. შენ კარგად იცი კახეთში, შენ როგორ გაფასებენ და როგორ პატივს ქცემენ და ეს შენი გამოსვლებიდან და მაყურებლის აპლოდისმენტებიდან ყოველთვის იგრძნობა ხოლმე. მე ველის ციხეში მახსოვს რამდენიმე კონცერტი. კი ბატონო, კი ბატონო. და მთლიან კახეთშიც ძალიან ხშირად. კი. ეხლა მაინტერესებს რაიმე ტრადიცია ხომ არ გაქვთ ახალ წელთან დაკავშირებით? ახალ წელს ძირითადად ხვდებით ოჯახში. თუ რა თქმა უნდა, კონცერტი არ გვაქვს და გასვლა სადმე. და ძირითადად ვცდილობთ რომ ბავშვთან ერთად გავატაროთ. პატარაც მოვიკითხოთ რა, მოდი ჩვენი ეთერიდან და შემდეგში იმედი მაქვს, ეხლა ნუ 10-ი და ზამთარია თავისთავად და შემდეგში ერთად მობრძანდით ტრიოც წარმოდგენილები ჩვენთან და რამდენად აქვს პატარას, აი ხო არის რომ ადრეულ ასაკში უკვე ატყობენ პატარას რომ აქვს იგივე მონაცემები და დედის მხრიდან ეხლა მამის მხრიდან არ ვიკითხავ, იმიტომ რომ ნაღდოთ არ ვიცი აქვს თუ არა. სიმღერის. სხვა შეიძლება ბექას აქვს ძალიან კარგი სმენა. ხო, იცი ბექა, შენ ჯობია არ შეველა, იმიტომ რომ ხმა არ მაქვს, თორემ კონკურენცია აღარ გვინდა შენი. მოდი შენ საქმეს მიხედე, შენი სიმღერა არ გამაგვინდა. არა, ერთ ისტორიას გავიხსენებ რა, ჩვენი უსაყვარლესი რუსიკო მორჩილაძე მოვიკითხავ ჩვენი ეთერის საშუალებით, ადრე მეუბნება რომ მოდი ეხაო დაგიწერო სიმღერებსო და ჩაწერეო და მეთქი რატო რა გინდა მე რატო უნდა ვიმღერ. კაცო ეხა ვიღაცისთვის ხო უნდა დახვეწნა ხო არ დაგჭირდებაო რომ კონცერტში ჩამსვი და მამღერაო. გინდა გახსენიო შენი კონცერტები და შენი სიმღერები. გინდა დახურე. მეთქი არ მინდა, არა, მე ვაკეთებ იმ საქმეს რომელიც მიყვარს და ჩემია. ხო არა, მე ვფიქრობ რომ პროდიუსერობა ჯობია, აღარ გვჭირდება ეხა შენი სიმღერები. კი, არა, არა, ჩემი კონკურენცია აღარ გვჭირდება, თორე ყველა ვარსკვლავს დაგჭირდება. მე მგონი ყოველდღე მე შენი სოლო კონცერტები სოლო კონცერტები გამართება. რომელსაც თავად გაუწევს ორგანიზატორი. რა თქმა უნდა. მოყევი.
სამომავლო გეგმებზე მე შევიტყვის ახლა წამყვან რადიო წამყვანობას საუბრობს და ჯობია ხო მარი მისაუბროს ცოტა დაგვითმე ქალბატონებს ეთერი წავიდა რაც შეეხება სამომავლო გეგმებს შემოდგომისას გეგმავთ ჩვენს ქართველ ბუმბერას კომპოზიტორებთან ერთად თანამშრომლობას და აქტიურად გამოჩენას ვიცით უკვე თქვა და არის რაღაცა გარკვეული სიმღერები ამ შეიძლება სიმღერები რომლებიც იქნება სპეციალურად ჩემთვის დაწერილი ჯერჯერობით არ ვიცით თუმცა სამზადისში ვართ და შემოგვიწევთ და ალბათ შენი საავტორო სიმღერებიც იქნება ხო საავტორო სიმღერებიც შიგადაშიგ რა თქმა უნდა აი ხლა გაქვს დაწერილი ამ ეტაპზე ხა ჩვენ აღნიშნეთ რომ ის სიმღერა არის პირველი რომელზეც ასევე მოხდა ვიდეო რგოლის გადაღება და არის თუ არა რიგში აი თქვა ჩვენს მიერ შექმნილი სიმღერები რიგში არის რამოდენიმე ძალიან კარგი სიმღერა რომელიც აუცილებლად მომზადდება და ფიქრობ რომ ალბომსაც გამოვუშვებ ანუ გინდა ალბომის გამოშვება და ბექა მოაგვარებს ამ საორგანიზაციო საქმეებს ხო ვეცდები გააჩნია რა ჰონორარს შემომთავაზებ აჰა რა ჰონორარზეა საუბარი მე უფასოდ არაფერს არ ვაკეთებ იცი რა შეგიძლიათ პროცენტზე შეთახდეთ მე რომ იყიდება ეგ უფრო მარტივია ოჯახში გავივლით ამ საკითხს ჯობს პროცენტებზე შევთავაზე კი ბატონო რომ კარგი ეხლა საახალწლო სუფრაზე მინდა ვინ იფუსფუსებს და ვინ მოამზადებს? Ну გასაგებია რომ ღიაცის ქვეშ სავარაუდოდ ხო იმართება გურჯანში ეს კონცერტი, სადაც მიიღებთ მონაწილეობას. მაგას მე მოუყვები. ხო, მაგ თემაზე. მოყვები. სასწაული კულინარია. აჰა. აი არაფრისგან შეუძლია რომ სასწაული კერძი მოამზადოს. ხელი აქვს ფანტასტიკური. და უგემრიელეს კერძებს აკეთებს. აი გამორჩოლოდ რომელი კერძი გიყვარს? აი ძალიან ბევრი, აი კერძი ბა ეს გამოცხობა უყვარს ნამცხრების რაღაცა. აა ცომეულთან ესე იგი მეგობრობს. კი ბატონო, აბა რა. ძალიან კარგს საცივს აკეთებს. ნიკო ის ესეთ გემრიელ კერძებს ვამზადებ, როგორ ხარ ესეთი ტანადი? ძალიან, მზადების პროცესში მაყოფილდება სუნით და მე აღარ ჭამს. მე აღარ ჭამს და შენ ჭამ. აი პრინციპში შენს მშვენიერ ფორმაჩი ხარ, ადრე უფრო მახსოვ ხარ ესეთი ჩაპუტკონებული. აა ესეთ ეს მშვენიერ ფორმაში რომ არის, ჩემი დამსახურებაც არის. ესე იგი, შენი დამსახურებაც არის, შენი დამსახურება პირველ რიგში. ხო. ანუ ესე იგი, საახალწლო სუფრაზე იზრუნებს მარი. კი. ანუ ძირითადად რო არ ხდება ხოლმე რომ ეს სამზადისი და ეს ყველაფერი ფიზიკურად რო არ ხდება ხოლმე, მაგრამ როცა ამის დრო არის და როცა ამის საშუალება ძალიან გემრიელად ვამზადებ. და არის რომელიმე ესეთი კერძი, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს თქვენ საახალწლო სუფრაზე. საცივი. Ну, საცივი, ну, ტრადიციული. და ისი საცივის მომზადება ესე იგი. საკუთით რთულია მე. საუკეთესო. გამიგია. რიტუალებს ატარებს საცივთან მიმართებაში, თავისი რიტუალები აქვს მომზადების პროცესში. ეხლა სურვილების ასრულების რიტუალი თუ გვაქვს ახალი წლის ღამეს, იმიტომ რომ ამბობენ რომ საერთოდ ისეთი ჯადოსნური ღამე არისო, ის რასაც ახალი წლის ღამეს ჩაიფიქრებ, ყველა სურვილი აგისრულდებაო და არის თუ რა თუნდაც ბავშვობიდან რაღაცა რიტუალი რომელიც შეგვიძლია რომ გავიხსენოთ ან რომელსაც დღემდე ვიყენებთ ყოველ ახალ წელს. აა იცი რა ესე კონკრეტული რიტუალი არ არის თუმცა ახალ წელს ოცნებების ასრულების მე მჯერა. იმიტომ რომ ნუ ბავშვობიდან მინდოდა რომ გამხდარიყავი მომღერალი, მეკეთებინა ჩემი საქმე ის რაც მე ძალიან მიყვარდა. და ყოველთვის აი ეს იყო ჩემი ახალი წლის სურვილი. და ნუ ფაქტობრივად აგიხდა ხო? ამიხდა, კი. და ნელ-ნელა მიხდება და ამიტომ ჯერა რომ საახალწლო სურვილები და ეს სასწაულები არსებობს. ბექა, შენ შემთხვევაში რა ხდება? მე არ მაქვს ესეთი კონკრეტული სურვილები, ძირთად ბანალური სურვილები მაქვს ხოლმე. და ჯერა თუ არ გაქვს? არა, ჯერა, მაგრამ აი განსაკუთრებული ესეთი სურვილები არ მაქვს, აი უფრო ბანალური და ასე მგონია რომ ძალიან ბევრს აქვს ჩემნაირი სურვილები. ახლობლების ოჯახის წევრების ჯანმრთელობა და აი ქვეყანა რა, ანუ ხო ხვდებით აი. ისე იყოს შეიძლება. ხო, აი ეგ მაქვს, რომ აი ჯანმრთელად მიმყოფოს ახლობლები, მეგობრები და ოჯახის წევრები ღმერთმა რა. აი ეს მაქვს და ჯერჯერობით ეს სურვილი ყოველთვის მისრულდება. კარგი, ახლა მეკვლეობის თემასაც მინდა შევეხოთ. ვინ არის თქვენთან მეკვლე? ალბათ პატარა, ხო? ხო, თავისთავად ჩვენი პატარა
Luca. Luca, რომელიც მოვიკითხოთ ახლა ჩვენი ეთერიდან. ბედობის თემასაც შევეხოთ აქვე. არის თუ არა ისეთი განსაკუთრებული დღე თქვენთვის და ცდილობ თუ არა აი ბედობის დღეს ყველაფერი დაიბედოთ, რაც გიყვართ, ან ის ადამიანები დაიბედოთ, ვინც გინდათ რომ თქვა მთელი დღის განმავლობაში. ძირითადად ცდილობ ხოლმე რომ ერთად ვიყოთ, ერთმანეთი დავიბედოთ, შემდეგ მეგობრებთან ერთად სიმღერა დაიბედო. და მაქსიმალურად პოზიტიური დღე გამოგვივიდეს. Რომ შემდეგ მთელი წელი პოზიტიურად გავატარეთ. Და გჯერათ რომ როგორც შეხვდები ახალ წელს ისეთივე წელი გექნებაო. Ამბობენ ასე არისო. Ну, ай მე მჯერა. Იმიტომ რომ რამდენჯერ მქონია შემთხვევა რომ არ მქონია ახალი წელი ისეთი კარგი და ასე წასულა წელი. ხო არა? არის რომ თუმცა ეს ჩვენზეც არის დამოკიდებული როგორი წელი გექნება და ზოგადად როგორი ცხოვრება. ალბათ ჩვენ რაღაცეები ჩვენს განწყობაზე არის თავისთავად დამოკიდებული და ეს მხოლოდ ბედობა და მხოლოდ ამ დღეებს ნუ დავაბრალებთ. ზოგადად განწყობა ქმნის ძალიან ბევრ რამს. ბევრ რამს ყოველდღიურად გეთახმები, აბარა და არა მარტო ახალი წელი. და კიდევ ერთი კითხვა, ანუ აღმოსავლური კალენდრის მიხედვით ვეფხვის წელი მოდის და რამდენად გჯერათ აღმოსავლური კალენდრის ოჰო, გილოცავს ისე. ამბობენ რომ ძალიან კარგი. კი, განსაკუთრებით კარგი წელი იქნება, მე მგონი მათთვის ვისი წელიც მოდის. ვეფხვებისთვის კი და ზოგადად მგონია რომ კარგი წელი იქნება. ბექა შერაზგვიყვი. კი, ჯერავს. კარგი და მოდით ახლა სანამ სიმღერას გავაჟღერებთ და დავემშვიდობებით ჩვენს საზოგადოებას, ვინც ამ დროის განმავლობაში უსმენს არ დაიდარდოს და ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად მიულოცოთ სრულიად საქართველოს ემიგრანტებს დამდეგი შობა ახალი წელი ჩვენი ეთერის მეშვეობით. გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს, გისურვებთ ჯანმრთელობას, რაც ყველაზე მთავარია ადამიანისთვის, კეთილდღეობას, ოცნებების ასრულებას, ოჯახის კარგად ყოფნას და სრულიად საქართველოს კარგად ყოფნას, რა თქმა უნდა, და იმედი მაქვს, რომ ჩვენი ემიგრანტები მალე დაუბრუნდებიან საკუთარ ოჯახებს. ასევე შეუერთდები მარის და მინდა პირველ რიგში სიმშვიდე იყოს ქვეყანაში. Там софлиоში მოდი ასე ვთქვათ რა. სიმშვიდე იყოს და ჯანმრთელობა მინდა ვუსურვო თქვენს რადიო მსმენელებს და სრულიად საქართველოს. კარგად ყოფნა, ხვავი და ბარაქა რა. დიდი მადლობა. და სანამ დაასრულებ გადაცემას, ახლა მე აქედან ისე არასოდეს არ მივდივარ შენი ეთერიდან, რომ მადლობები არ გადავიხადო, იმიტომ რომ და დააფასოს ადამიანები. კი ბატონო, შე? გადაიქცა. ანუ გაინაწილე თქვენ გადაცემის საწყის მარი, ახლა ბექა შენ გისმეთ. მადლობები მივიღოთ ახლა. ბექა, არავისგან გასაკვირი არ იქნება, შენ რომ მადლობას გადაგიხდი თავისთავად და ფეთოს გიორგის რომ მადლობას გადაუხდი ჩვენს გიორგი მშვენიერაძეს, რომელიც ყოველთვის გვერდში მიდგას შენი ჩათვლით და ყოველთვის ჩემს გვერდზე ხართ, როცა მე მჭირდებით და შენც ასე. არახალია ეგ რომ მე თქვენ მადლობები გადაგიხადოთ კი არა და მადლიერი ვარ თქვენი და თქვენი საქმისადმი, რასაც თქვენ აკეთებთ ქართველი საზოგადოებისთვის და რასაც აკეთებს კონკრეტულად რადიო არ დაიდარდო. და ასევე მინდა მადლობა გადავუხადო ამ კონკრეტული სიმღერის ავტორს, ლევან ყანდიაშვილს, უნიჭიერეს. ასევე მინდა ტექსტისთვის და შესრულებისთვის მარის გადავუხადო მადლობა. უნიჭიერეს მარიამ კაცარავას, ვის სტუდიაში სიმღერა ჩაიწერა და დღის სინათლეს ახლა ნახავს თქვენი რადიოს მეშვეობით თქვენი მსმენელი. მინდა მარიკას ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ამისთვის. არანჟირება, მასტერინგი ფაქტიურად აი ფორს მაჟორში გააკეთა და წარმოუდგენელ საათში გააკეთა ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა, მადლობა თქვენს მსმენელს. მადლობა თქვენ. რა დამრჩა სათქმელი. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ და თქვენც ასევე დიდი მადლობა. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ იმ პროექტზე, რომლითაც 2022 წელს გვესტუმრებით. მე მოგილოცავთ წინასწარ დამდეგშობა ახალ წელს თქვენს ოჯახს, აი ამ ლამას სამეულს, გესურვებთ პირველ რიგში თავისთავად ჯანმრთელობას, რომელიც ყველაზე მეტად გჭირდება ადამიანებს ხელანდო ცხოვრებაში და დანარჩას უკვე ღვთისწყალობით ყველაფერს შევძლებთ. მე ესე მჯერად ამ წამს, ასე რომ მადლობა რომ ხო და მიყვარხარ.
კონცერტები და კარგად ხო? კი ბატონო, და ერის ბედნიერება. ერი გაახარე და როცა ერი იღიმის, ესე იგი უკვე ბედნიერია და ღიმილი ვუსუროთ ერთმანეთს მაშინ. ძალიან შემიყვარდით, პირველად მოვედი აქ და ძალიან შემიყვარდა. დარჩი. მე შენისთვის მიყვარდი. მეც ასევე და ძალიან მიყვარხართ თქვენ. რატომღაც ყოველთვის კახეთთან ასოცირდება. ბექა და კახეთიც მიყვარს ძალიან და მოკლედ გეფერებით ბევრს და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ 2022 წელს. ღიმილი კონოდეს. ბედნიერება სრულიად საქართველოს. და რო აღარ გვინდა ეთერიდან დაწყება ეთერის დასრულება. ხო და გავაჟღეროთ ახლა წარმატებები მინდა მარის სუსროა, მარი მამის მედაშვილი, იმიტომ რომ ახლა დებიუტია ფაქტიურად ჩვენს უდარდელ ტალღაზე. ეს არის იგი პირველი სიმღერა. 11 წლის ასაკში მე მქონდა თქვენთან სიმღერით დახატა ცხოვრებას. ხო, თქვენს ბაზაში იყო ეს. კი, იყო, მაგრამ ნუ ახლა ეს მაინც ეს მარტო მასშტაბიანი და საფეხურია მარის ცხოვრებაში და ნუ ის ძალიან ტკბილი მოგონება. ხო, ის ტკბილი მოგონება, ის რაღაცა ბავშვობა, რომელიც ყოველთვის ტკბილია ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებაში, თუმცა ეს ალბათ უკვე სხვა საფეხურია შენ ცხოვრებაში და მე ამ ახალ სიმღერას, ამ საახალწო სიმღერას მინდა ბევრი წარმატება მიუსრო და იმედი მაქვს მოგეწონებათ, მოისმენთ და შეიყვართ. ხელი აგოში დამზადა ეს. ხო, გაგყარე ახლა ეთერიდან, თორე არ მივიდა. გამოვთე მიკროფონი. ლაშა დავტანჯე. ნახვამდის რა, 10:00-მდე ჩვენ ერთად ვართ. რადიო დუეტი დასრულდა.